საქართველოს მასშტაბით 384 საგანმანათლებლო დაწესებულებაში სასწავლო პროცესის შეწყვეტილია. მიზეზი უამინდობა და გრიპის ვირუსის პრევენცია. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გადაწყვეტილება და იმ სკოლების ჩამონათვალი გამოაქვეყნა, რომელშიც სწავლა დღეიდან 3 დღით შეწყდა. სასწავლო პროცესი შეჩერდა შიდა ქართლის 8 საჯარო სკოლაში. დეტალებს ნიკა გაბრიშვილი გაგვაცნობს. ჩვენ სკოლაში დღეიდან სავალაშენის საჯარო სკოლაში შეწყვეტილია სასწავლო პროცესი ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით. ეს გადაწყვეტილება მიიღო განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ მინისტრის 51 ბრძანების საფუძველზე. მუნიციპალიტეტის სოფელ საღოლაშენის საჯარო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებაში სასწავლო პროცესი მოსწავლეებში გრიპის ვირუსით ინფიცირებულთა რიცხვის მატების გამო დღეს დილიდან შეწყდა. იმის გამო, რომ ვირუსის გავრცელება არ მოხდეს, სკოლის მოსწავლეები განათლების სამინისტრომ სწავლისაგან მხოლოდ 3 დღით გაათავისუფლა. გალინა ხუცისშვილს იმედი აქვს, რომ სასწავლო პროცესი სკოლაში ორშაბათს განახლდება. გაცდენების რაოდენობამ გადააჭარბა 20%, უკვე 23%-ზე მეტი დაფიქსირდა ჩვენ სკოლაში ვირუსის გამო და აქედან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ რადგან არ მოხდეს გავრცელება ამ ვირუსისა, შეწყვეტილი იქნეს სასწავლო პროცესი ორშაბათამდე. გრიპის ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით, როგორც იცით, დაავადებათა ეროვნული ცენტრის რეკომენდაციების საფუძველზე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ იმ სკოლებში, სადაც გაცდენების საშუალო მაჩვენებელი 20%-ს აჭარბებდა, დროებით შეჩერებული იყო სასწავლო პროცესი. სოფელ საღოლაშენის საჯარო სკოლის მსგავსად სასწავლო პროცესი შეწყდა ზღუდერის და ბებნისის სკოლებშიც. ქარელის რესურს ცენტრის დირექტორი გიორგი კობახიძე ამბობს, რომ დღეის მონაცემებით სკოლებში მოსწავლეების გაცდენების რაოდენობა მცირედით, მაგრამ მაინც იმატა. თუმცა მასში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს და ამბობს, რომ გრიპის ვირუსის თავიდან ასაცილებლად სკოლებში სანიტარული ნორმები გამკაცრებულ რეჟიმში მოქმედებს. ამ წუთისთვის ბრძანების საფუძველზე არის შეწყვეტილი 27, 28 და 29 იანვარს სავარაუდოდ ეს სკოლები სწავლას ორშაბათს გააგრძელებენ, თუ ისევ არაფერი შეიცვალა და მდგომარეობა არ გაუარესდა. გუშინდელთან შედარებით უმნიშვნელოდ არის მომატებული, თუმცა მე ვერ დავადასტურებ 100%, რომ ეს არის აუცილებლად ვირუსების გამო მომატებული ეს გაცდენების ეს რაოდენობა. ვირუსული ინფექციების რიცხვის მატების გამო სასწავლო პროცესი ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ფლევის და ნაბახტევის საჯარო სკოლებშიც შეწყდა. რესურს ცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ზვიად გოგუაძე ამბობს, რომ სკოლებში საგანგაშო არაფერია და დაწესებულებებში სწავლა ორშაბათს აღდგება. მისივე განცხადებით გაცდენილი დღეები განათლების მინისტრის გადაწყვეტილებით შაბათ კვირის ხარჯზე ანაზღაურდება. აღნიშნულ სკოლებში სწავლა შეწყვეტილია 3 დღის განმავლობაში და აღდგება მომდევნო ორშაბათს. ვირუსთან დაკავშირებით საგანგაშო სიტუაცია მუნიციპალიტეტში მატება სტატისტიკური ინფორმაციის არ შეიმჩნევა ჩვენი ინფორმაციით და როგორც უკვე გითხარით, ყოველდღიურად ვაგროვებთ ამ ინფორმაციას და პრევენციულ ღონისძიებებს ყოველდღიურად ახორციელებენ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებები. ყველა გაცდენილი დღე, რომელიც ამ მიზეზის გამო გაცდება სკოლაში, აღდგება მომდევნო შაბათების ხარჯზე. სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმში გრძელდება სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში. ხაშურის მესამე საჯარო სკოლაში ამბობენ, რომ მათ დაწესებულებაში 800 მოსწავლე ირიცხება და აქედან სასწავლო პროცესს მხოლოდ 33 ბავშვი არ ესწრება. დირექტორის მოადგილე მაგული რიკაძე ამბობს, რომ სკოლაში სანიტარული ნორმები გამკაცრებულია და გრიპის ვირუსის თავიდან ასაცილებლად ჯანდაცვის მინისტრის რეკომენდაციებს მკაცრად ითვალისწინებენ. 9 მოსწავლე ყავს ირიცხებაში და დღეს აცდენს 3 მოსწავლე და გრიპის გამო არა თითოეულ მშობელთან მქონდა სატელეფონო ზარი დღეს და იმიტომ რომ გრიპი აქვს ამის გამო არა. დაბალი სიცხით არის რამდენიმე მოსწავლე, მაგრამ საგანგაშო მდგომარეობა არ არის. ყავდათ ექიმთან მშობლებს და ეს ვირუსი არ აღმოაჩნდათ. ქარელისა და ხაშურის მუნიციპალიტეტის სკოლების მსგავსად სასწავლო პროცესი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით შეწყდა კასპის მეოთხე და მუნიციპალიტეტის 2 სკოლაში. საქართველოს მასშტაბით კი სასწავლო პროცესი სულ 384 საგანმანათლებლო დაწესებულებაში შეჩერდა. აქედან 204 სკოლაში დიდ თოვლობის, ხოლო 180-ში კი გრიპის ვირუსის გავრცელების გამო.